წინა ვიდეოში ვისაუბრეთ ტრიგონომეტრიულ სიდიდეებზე, რაღაცები გავიხსენეთ, რაღაც შეიძლება ახალიც ვნახეთ, ანუ როგორ არის ერთმანეთთან დამოკიდებულებაში სხვადასხვა კუთხის, ну, შებრუნებული ნიშნის ან შეიძლება პისთან რაღაც კომბინაციაში კუთხის სინუსები და კოსინუსები. ახლა მოდი ცოტა ვისაუბროთ ტანგენსზე. Ну, პირველ რიგში აი ამ საწყისი წერტილისთვის ავიღოთ და ნახოთ როგორია ტანგენსი და შემდეგ დანარჩენი შევადაროთ მაგას. Ну, გვაქვს აქ ვეცდები რომ ცოტა გამოკვეთილად დავწერო სადმე. აი აქ დავწერ რა უშოს ფერს ავიღებ ცოტა ისეც. ესე იგი tangens theta tangens theta რა იქნება? ზოგადად tangens-ი განმარტების მიხედვით არის უბრალოდ sinus theta გაუფილი cosinus theta-ზე, ხო? ეს არის სხვა მხრივ თუ დაუკვირდებით, იგივე რაც delta y-ი გაუფილი delta x-ზე. ჩვენ ხომ ვიცით რომ tangens-ი tangens theta არის sinus-ი გაუფილი cosinus-ზე და ამ დროს sinus-ი არის y ღერძის ცვლილება შეგვიძლია ეგრე დავარქვათ, ანუ y-ის კოორდინატი, ხო? და cosinus-ი არის x-ის. და მე პრაქტიკულად delta y-ს ყოფ delta x-ზე. ამიტომ მე tangens-ი განამხოლოდ იმას მეუბნება, რას უდრის sinus-ი გაყოფილი cosinus-ზე. იმასაც მეუბნება დახრილობა როგორი არის აი ამ სხივის, ხო? ასე რომ გამოდის რომ ჩვენი tangens-ი არის ამ სხივის დახრილობა. ეხლა თუ ეგრეა, მაშინ წესით დარეგით, აი ამ სხივსაც უნდა ქონდეს იგივე დახრილობა, იმიტომ რომ მე რომ ეს სხივი შევაერთო აი ამ მწვანე სხივთან, ეს ისფერი თუ ვარდისფერი თუ რაფერიცა, ეს სხივი რომ შევაერთო აი ამ მწვანე სხივთან, უნდა მივიღო წრფე. ზუსტად ერთმანეთს გაგრძელებებია ესენი. ამიტომ წესით და რიგით, აი ესე ლოგიკურად ჩანს, რომ თითქოს tangens p-ს პლუს theta თითქოს უნდა იყოს იგივე რაც tangens theta. Tangens theta. რაც საინტერესოა, იმიტომ რომ ესე იგი p თუ დავამატე, მაინც იგივეს იღებ. Ну, კი ბატონო, ნახოთ ახლა ეგრე არის თუ არა. იმისთვის რომ ეგ შევამოწმოთ, მოდი გავიხსენოთ tangens theta რა არის, ხედავთ და tangens p + theta რა იქნება. ესე იგი, ესე იგი tangens e + theta ტოლია, მოდი განმარტების თანახმად რაც არის ეგ დავწეროთ, sinus p + theta p + theta გაყოფილი, მოდი ცოტა ავწერ ამას, გაყოფილი cosinus p + theta-ზე. აი ესე. კი ბატონო. აი ეს არის tangens p + theta. და ახლა მოდი გავიხსენოთ sinus p + theta რა არის და cosinus p + theta ენადამება p + theta რა არის. აი ეგ მიწერია რომ ორივე არის საწყისი თეტა კუთხის sinus-ის და cosinus-ის შებრუნებულები. ამიტომ მე ახლა ეს შემიძლია გადავწერო აქ როგორც ეს არის იგივე რაც minus sinus theta minus sinus theta. და ეს არის იგივე რაც minus cosinus theta. და ახლა რა გამოვიდა რომ მე მაქვს ორი უარყოფითი რიცხვი გაყოფილი ერთმანეთზე. ანუ ეს უარყოფითები გადადებითდება და ისევ და ისევ დამრჩება უბრალოდ sinus theta შეფარდებული cosinus თეტასთან. რა ვთქვი თავიდან? თავიდან ვთქვი რომ წესით და რიგით tangens p + თეტას უნდა ქონდეს იგივე მნიშვნელობა რაც tangens თეტას, იმიტომ რომ tangens-ი არის დახრილობა და აი ამ სხივების დახრილობა არის ერთნაირი. და მართლაც აი ვაჩვენეთ რომ tangens p + თეტა არის იგივე რაც sinus p + თეტა გაყოფილი cosinus p + თეტაზე, ამ დროს ეგენი უდრის minus cosinus თეტას და minus sinus თეტას და უარყოფითი რიცხვების შეფარდება დადებითია, დაგვრჩა ისევ sinus თეტა გაყოფილი cosinus თეტაზე, რაც მართლაც ტოლი არის tangens თეტასი. tangens თეტასი, რაც აი თავიდანაც ვაჩვენეთ. კი ბატონო, ეხლა ეგ დავადგინეთ და მოდი მაშინ მსგავსად ვიმსჯელოთ დანარჩენ ორ სხივზეც. ანუ აქ მექნება როგორი, აქ მექნება როგორი tangens-ი, მოდი კიდევ სხვა ფერს ავიღებ. აქ მექნება tangens minus თეტასი, ხო? იმიტომ რომ ეს სხივი აი აქ minus თეტა კუთხეს ადგენს x ღერძთან. ეხლა მოდი ვნახოთ tangens minus თეტარი სიტოლი უნდა იყოს და მე შევადაროთ აი ამ სხივის tangens. წესით იგივე უნდა მივიღოთ. ახლა ნახოთ, tangens minus theta არის იგივე რაც sinus minus theta sinus minus theta გაყოფილი cosinus minus theta-ზე, ხო? ახლა მოდი გავიხსენოთ რა არის sinus minus theta და რა არის cosinus minus theta. დავწერეთ რომ sinus minus theta არის იგივე რაც minus sinus theta. ამიტომ მოდი ახლა მას გადმოვწერ. ესე იგი, აქ მექნება იგივე რაც minus sinus theta და cosinus minus theta რა არის? cosinus minus theta ნახეთ რომ cosinus theta-ს უდრის, ამიტომ ქვემოთ მექნება უბრალოდ cosinus theta. ესე იგი, რა მივიღე რომ მე აქ მაქვს sinus-ის და cosinus-ის შეფარდება, ოღონდ უარყოფითი ნიშნის მქონე. ესე იგი, tangens minus theta თურმე არის იგივე რაც minus sinus theta გაყოფილი cosinus theta-ზე. cosinus theta-ზე. ანუ იგივე რაც minus tangens theta. ესე იგი, ესეც საინტერესო დამოკიდებულება მივიღეთ რომ tangens minus theta იგივე რაც minus tangens theta. მოდი მაგას ცოტა მკაფიოდას დავწერ კიდევ ცალკე. ესე იგი, გადაივსვა ხაურობა, მაგრამ არა უშავს. tangens minus theta
იგივე რაც მინუს ტანგენს თეტა. Და ახლა რადგან მე ვთქვი რომ ამისი დახრილობა არის მინუს ტანგენს თეტა, წესით და რიგით აი ამ ყვითელი სხივის დახრილობაც იგივე უნდა იყოს, იმიტომ რომ ისევ ეს სხივები ერთმანეთის გაგრძელება არის და წრფეს ადგენენ ერთად. Მოდი შევამოწმოთ ეგეც. Ეს იქნება ბოლო ნაწილი, რასაც შევამოწმებთ. Ახაც ცოტა აბურდულია რაღაცები, მაგრამ არ აღშავს. ესე იგი, ახლა გვაინტერესებს რა? ახლა გვაინტერესებს ტანგენს პის მინუს თეტა რისი ტოლია. წესით და რიგით უნდა იყოს მინუს ტანგენს თეტას ტოლი. ესე წინასწარ მეტყველებ და მოდი ვნახოთ. აქ გვექნება ახლა განმარტების თანახმად სინუს პის მინუს თეტა პის მინუს თეტა გაყოფილი კოსინუს პის მინუს თეტაზე. აი ესე. ახლა გავიხსენოთ ესენი რისი ტოლია. Ну, აქ ნაჩვენები მაქვს რომ sin π - θ არის sin θ ტოლი, ამიტომ ამას გადმოვწერ. ანუ ეს არის იგივე რაც sin θ და cos π - θ ნაჩვენები მაქვს რომ არის - cos θ, ამიტომ აქ ექნება - cos θ. ესე იგი ისევ და ისევ მივიღე უარყოფითი ნიშნის მქონე sin-ის და cos-ის შეფარდება. sin θ გაყოფილი cos θ-ზე. რაც არის იგივე რაც - tangens θ. - ტანგენს თეტა. აი ესე. ესე იგი მივიღე რომ ტანგენს პის მინუს თეტას მნიშვნელობა არის მინუს ტანგენს თეტა. ანუ საბოლოოდ რა გამოგვივიდა და რა ვიმსჯელეთ აქ? ვიმსჯელეთ ის რომ თუ მაქვს მე აი ამ თუ ავიღებ აი ამ სხივის ტანგენს და დავთვლი რაც არის და ეს არის სინუსი გაყოფილი კოსინუსზე. და ამ დროს იმასაც ვიტყვი რომ სინუსი გაყოფილი კოსინუსზე პირდაპირ გამოდის y-ის ცვლილება შეფარდებული x-ის ცვლილებასთან. ესე იგი მე გამომივიღე რომ ტანგენსი არის ამისი დახრილობა, ანუ ტანგენსი აღწერს ამ სხივის დახრილობას. და ამ დროს ვიცი რომ ეს სხივი თუ მაქვს, ხო, რაღაც მიმართულებით. ამის საპირისპირო სხივი იქნება აი ეს ისფერი სხივი, იმიტომ რომ არეკლილი არის ზუსტად პი კუთხით, ანუ მობრუნებულია ზუსტად პი კუთხით, 180 გრადუსით. შესაბამისად, რადგან ეს 180 გრადუსით ამობრუნებული და რადგან აი ამ სხივის ზუსტად საპირისპირო მიმართულებით მიდის, ამასაც უნდა ჰქონდეს იგივე დახრილობა, ანუ ერთად ეს ორი სხივი წრფეს უნდა მაძლევდეს. მე გამოთვალეთ, ვაჩვენეთ რომ მართლაც აი ამ კუთხის ტანგენსიც არის იგივე ზუსტად, ასეთი კუთხის ტანგენსი არის იგივე, რაც უბრალოდ თეტას ტანგენსი, ანუ პი რომ დაუმატო არაფერს ცვლის და ანალოგიურად ვსჯელობთ მე აი ამ ორ სხივზეც. ანუ ამ სხივზე თუ ვიტყვით რომ ამას აქვს რაღაცა ტანგენსი, ცალსახად გამოდის რომ მის ზუსტად საპირისპირო მიმართულებით წასულ სხივზეც უნდა ჰქონდეს იგივე დახრილობა, ამიტომ იგივე ტანგენსი.